ხანში ჯუბერის საავტომობილო მონაკვეთზე უკვე გამოჩნდნენ სამხედრო მანქანები, რომლებიც ტერიტორიაზე დროებით დასადგმელ ხიდს შეიტანენ. ხეობის შესასვლელთან 10-მდე სამხედრო ავტომობილი დგას. ადგილზე იმყოფებიან ასევე სამხედრო პოლიციის წარმომადგენლები და სამხედრო ექიმები. სავარაუდოდ ისინი შესაბამის ბრძანებას ელოდებიან, რის შემდეგაც ხეობაში შევლენ. ადგილზე ასევე ელოდებიან თავდაცვის სამინისტროს ბალანსზე არსებულ მძიმე ტექნიკას, რომელიც ხეობაში მიმდინარე სამუშაოებში ჩაერთვება. საერთო ჯამში კი ჯუბერის ხეობაში 31-ეულამდე ტექნიკა გაცელოდებიან. ამ დროისთვის კი უშუალოდ ხეობაში სამუშაოები არ შეჩერებულა. მდინარე სკალაბოტის შეცვლის და საგზაო სამუშაოებს რამდენიმე ათეული ტექნიკა ამ დრომდე ახორციელებს. სამხედროების გარდა ჯუბერში მოხალისეებსაც ელოდებიან.